TMG ამდენი ხნის ვიდეოს დაუდების შემდეგ გილოცავთ ახალ წელს და შობა ახალ წელსაც ასევე. და ჩვენ დავბრუნდით, ოღონდ რა თქმა უნდა უბედურებით ისევ, რატომაც, იმიტომ რომ ბოლოს ჩვენი მერსედესი გაგვიქრა, ანუ თამაშმა განახლება გამოვიდა, აკაუნთი დავკარგე და გამიქრა. ამიტომ ეხა ახლიდან რო ვიღებ ჩათვალე მეშვიდე ფარს, ეს არის რეზის BMW და ფული გვაქვს. მოიცადე, მივესალმე ხალხს. ხო, მიესალმე. გამარჯობა, მაყურებელო, მე ვარ რეზი. დიდი ხანია დაჩის ვიდეოში არ დამორჩა, რაც სხვადან ვიყავი წასული, მუშაობდი ტაცად. რავი ხან ავტობუსი ზღოლად, რა ვიცი რა. ხო, კარგი, ხო რა. ხო და დღეს ვაპირებთ ერთი ახალი აუდის ნახვას, რომელიც გელას ჩამოყვანილია და ვიღაცას დაუტოვებია. წამოდი აბა ერთი ვნახოთ. სხვა რეზი შენ არ საქმიანობ? რავი, არაფერ ტაცად ვიყავი და ტაქსისტი ვიყავი. რავი ესე. ხედავ 1000 დოლარიანი ნომრები გაქვს. ია. მე არ იწის ეზერო. წავიდეთ, წავიდეთ, წავიდეთ. გელას აითარე იქ? დებილი ხო არ ხარ, დაგავიწყ და. აითარე. მაგერ ზე უნდა მანქანა. აუ, ნელა ადი აინც. აუ მეგობრებო, ერთ წუთში დაგიბრუნდით. შუ, დაგიბრუნდით, შუ, დამაცემინა. გაცილებული ვარ ცოტა. აი ესეც აუდი, მაგრამ დამტვრეულია ცოტა. ხო, გასაღები მოგვცა გელამ. აი ნახე, რეზი ნახე როგორ რაღაცა. აქ კაპოტი შეღუნულია, მატორში არ არის შესული არაფერი, შუშებია ცოტა დაზიანებული, ბაგაჟნიკი ნახე რამხელა ბაგაჟნიკია. მე ჩავეტევი. აბა ერთი ჩავჯდეთ შიგნით. ესე გავახოთ კარები, დავჯდეთ. მოიცა დავწევ რა. ო, ჩაიკეტა ავტომატურად და ჩავჯდეთ ეხა. ნუ რა თქმა უნდა, ახალი მოდელის სუსპენსიონი აქვს და ყველაფერი. კაროჩე, ამ მანქანას აფასებენ 200 000. წამო, აბა დაატარე ერთი. არა, არ მაქვს უფლება, ანუ არა, არ წაიყვანე რა. დაურეკოთ? ფული არ გვაქვს. ფული გვაქვს? ესე შენ ამდენი დათვალ. მილიონ ნახევარი მაქვს მე რა. შენ მანქანა დაგიგონა ბიჭო. დადავჭი. კაროჩე ხა დაურეკავ მე გელას. ბიჭო, მეც მილიონამდე მაქვს რა. არ ხო და ვიყიდოთ რა. ტუ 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 ტუ. ალო, რომელი ხარ? გელა ხმაზე რა გჭირს? ო, რავი, გაციებული ვარ. ხო, ბიჭო, კაროჩე ეს აუდი რამდენია? ბიჭო, 400 000 ღირს. აბა 200-ო, არა, არა, 400 ღირს, 400. ო, 400-ო რეზი რა ვქნათ? ბიჭო, ძვირი არც, ძვირი არც, აი რა. 300-ად მოგვეცე. აუ, კაი რა. კაი, მოგცემ, წაიყვანე, დამირიცხე. აი, კაი, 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 ერთი წუთი. TBC ხო, TBC ხო? დავურიცხოთ ეს კაპ, კაპ, კაპ. ეგ არის, დავურიცხეთ მინუს 700 000 300 000. წამო დავიჯდეთ, ჩავიყვანოთ ქვევით. მოიცა მიცემი რა. მიდი წამო. აუ ცოტა, აუ მგონი ჯობია ცოტა საუნდის. მიდი. ყველაფერს ჩავუგდოთ ხმა და მანქანა იმას. აბა რა. მანქანის ხმა არ ისმის ბიჭო, მაინც ერთ. აუ ბიჭო. ტვინს. კაი, წავედით ქვევით გასაკეთებელში რა. სა? სიმციმები ჩართე ხოლმე. ხო მე ავარიულები ვთვლი მაინც დაზიანებული მანქანა. კონტროლები შევცვალოთ, რა თქმა უნდა. ოიმე წითელზე გავიარდა მე ხა. აი 100 ლარი ეხა არ გვიჭირს. ჩუ. გაიხმაურ ბიჭო რა გინდა კარგათაც დადის. ან 4 4-ზეა რა. აქ არ არის ვინმე რო ვაჩვენოთ ეს მანქანა? ბიჭო არ არის რა. მოიცა, გადავიდე. ბიჭო, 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 გიჟი ხარ, გამსვლისო უნდა. დავაყიდო. იზვინი. აი, კი, ამის მეპატომია, კი, ეგერ მიდის, ეტყობა დაამთავრა სამუშაო. ეგ, ეგ, აგერ არის, აი. ბატონო დიმიტრი. ხო, ხო, შვილო, ხო. აუდი მოგიყვანოთ გასაკეთებლად. შვილო, ეხა მივალ მე და დამიტოვეთ რა და მივხედავ რა. კაი, რეზი, მოდი დამიჯინე რა. რეზი. ერთ წუთს მეგობრებო. რეზი! ხო. დაიგდე, წავედით რა. სად? იმ მანქანას ვუტოვებთ და მე მოვაფიჭო მე რა. ცოტა წავალ, ჩვენ ბიზნესს. მე ბოლოს წავედი რა. ბიჭო, მე ფული აღებული ავტომატურად მირიცხავდნენ და 4000-ია ეხა. ჩემი რა. ჩემთან 4-ია. ნიუ 8000-ია. ბიჭო, წამოვედით გარაჟი იცი რა. სად არის მანქანა? არა, შენი მანქანით ვერ შევალთ ჩემ გარაჟში, იმ გარაჟში. რატო? იმიტომ. გამსვი აბა რუთან. თუ შევალთ. ერთი გარაჟი ვიცი რა, ის არის რა, ძმაკაცის გარაჟია და ყიდის რაღაც მანქანებს ხო. აი მე ბიჭო, ეს მანქანა რაღაცნაირად დაქავს ეს საკმაოდ. მე ხო იცი კვები მე ვარ. არა ბიჭო, ოი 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 ოი. რაკენი? არა, აშკარად ეს კონტროლები ამ მანქანაზე არ უნდა დაყენდეს. რაკენი ეს ბიჭო? არაფერი გადავრჩით რა. მადრა ხო იცი რას აღვენი მე. ოპა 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 ოპა. ბიჭო, ეს 60-ია, ბიჭო, კუც იგდებს, ეს 65-ია, ძმა. 65 არა, ეს დებილი ხო არ ხარ, ეს 60-ია, ძმა. აბა შევიდეთ, კაროჩე, თუ შევალთ. თუ აქ ღია. არა, ღია, turn your cars. აბა იქ შენ შეხვიდებ რა, დაჯე. აუ დაგილეწე მანქანაში. ჩემი მანქანას აუ. აბა შედი იქ რომ შეხვიდე. ოპ, მიგად მომაგდო. ბიჭო, მე რომ უნდა მოიცა. აქ ოიბობ რა. ალო, ხო ბიჭო, მე ესე მე შემოვიდე. მე რომ შევიდე. აი გამორა, გამორა. აი არ აუ აქ ჩავიკეტე ბიჭო დამერხა. ბიჭო რაღაც. მზად მოყრიალე, მოყრიალე, მოყრიალე. ბიჭო, ნუ აბუქსავებ, მოგატრიალე ეგ მანქანა. რაცა რა. ოთი დრო. გამიშვიდო ბიჭო, გავიჭედე გავაფუჭე. აქ ვიციკოთ. საჯანდაბაში ხარ ძმა. გადი აბა გარე. აუ, აგერა. აგერა ხარ. მა, სად შედი? აი, გა, შემოდი უკან ბიჭო. აუ ეს ბიჭო, ბიჭო, გავიჭედე ერთი წუთი. ეგა წავედით. აბა ჩადი მანქანას და მოდი გაეკეთებინა. ოპა, ნახე. აგე მიდე. ხო ბატონო დიმიტრი. შვილო, შვილო, ჩამო მე არ ვიქნები და გაკეთებულია. კაი, კაი. მეგობრებო, რო ჩავალთ, დაგიბრუნდებით. მეგობრებო, ჩავჯექით. რა ვქნათ ახლა რა რა ვაბუქსავებ რა? რავი რა თუნდა. რა ვქნათ ახლა? ამო ვაფშე. ერთი იდეა მაქვს რა. ბიჭო, წავალ ერთ მე იმ გარაჟში რა. რაღაცა მანქანებს ყიდის და დაგირეკავ რა. აი. წამო მეგობრებო, ვნახოთ. ვნახოთ მეგობრებო, რა მანქანები არის იქ. რაღაცა მანქანებს ყიდის აქ რა და ვნახოთ აბა. იდი აქ რა მანქანებია? ოპა, რა მანქანებია? Mercedes AMG GT, M2, M4, Mercedes G-კლასი, Audi და F10. დაურეკოთ აბა რეზს. ალო, რეზი! ალო, ხო? კაროჩე, მოიცა ესე ბლუთუθ ჩავთავ. M5 F10-ია, Audi-ია კუპე, G-კლასია, Mercedes-ია, M4-ია, M2-ია და AMG GT-ია. ო, მერე? რომელიმე გვაინტერესებს აქედან? ან F10 ან M4 ან რა. ჩემი აზრით პირადად სხვა მანქანებს უფრო ვეძებ თქვენ, იმიტომ რომ ყველები. მაშინ დამოდი რა მადარი იდეა მაქვს რა. მანქანა დავამტვირინა ვაფშე. წავედ. ბიჭო, აი ეს F10 მომწონს ძმა, ერთ წუთს გადმოვიდე. ვიზუალზეა ძმა F10, ნახე. მოიცა, ფოტოს ჩაგიგდებ აბა და ნახე. აი. ეგ არის. აბა ნახე? მოიცა ნახავ. ოპა, მაგრამ ვიზუალზე კია ის. და ეს 500 კი არა და ეს რა ქვია? რაღაც. ბიჭო, ეს აუდზე იაფიღებს რა. იმიტომ რომ მაინც აუდი ახალია, ეს ძველია. 200 რა. უნომროა ყველა ვაფშე. ცუდი და შენთვის იცი რა. კაი, არ ვიცი რო ვიფიქრებ რა. გამოვალ ერთი და სხვას. სად გნახო? აი, სადაც დავტოვე რა. აა, ისე ხარ. უი, დედა კი რა ვიღაცის ჯიკლას დავეტანე ბიჭო. რაქები ძმა არ გამოჭირა. აუ, შენი. აუდი დავლეწე, უთხარი რომ ბამპერი დამახვედროს მაგან. დიმიტრი. ბიჭო, გათიშე, გათიშე. აუ, უი, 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 ხო. ტელეფონი გვიჯდება ნაის. შენ? არა, შენ. არა, ეს ჩემი შენია რა. არ ვიცი, კაროჩე. მეგობრებო, არ შემიჩნიათ ტელეფონის გამტერი. შენ მზე ვბაზრობდით. აი ეს ეხლა უცებ შევაყენებ და ნახეთ დრიფტით ისევე. ოპა! ოპა, მივეჯახეთ გაკეთდა მანქანა. იმიტომ რომ დიმიტრი ყოველწრაფია. აბა ერთი რა უნდა და გადავიდეთ. 87 წელს გავაჩერებ მანქანა. ძმა დად მოაყენე, სად მოჩერებ, სად მოდი აქ ძმა. მოდი ჩააყენე. აუ ჩემი და და ყურზე ჩავარჩე რომ პატივია. შენ წესისთვის. ეს ბაღბატია. Black Mamba რა ეს. მოდი მოდი. მა სად მიყენებ? აბა შენ არ იყენე ძმა. კაპოტი ავხატოთ განიადეს. მანქანა. უტანაც ახალ არ არა არა ძმა რამე არ უტან მაინც არ ხო რა არის რა. არ ცოტა მოხალე. ვერ ვარ. ის მომეტ. გისმენ ძმა? გისმენ? ბიჭო ერთი იდეა მაქვს და დაგარტყე. ანუ ჩვენ ისედაც მანქანას ხო ვყიდულობთ რა. ხო. და ბიზნესი ხო არ გადვეწყო რა. აი მანქანების დაყიდვის რა. აი ამათ ფარს ვთხოვ რა და ამ თუ მოგვაქირავებენ რა რომ დავყიდოთ რა ესე მანქანები რა. ბიზნესი. თორე ფულს ხო არ იცი ვის შოვით ეხა. ყველას კაი იდეა ბიზნესია. წამო ერთ და მიგექი აბა გავიაროთ ქალაქში რა ვინმეს რა მანქანა თუ ყავს. აუ მანქანა მყავს დაკეტილი ერთ. აბა ეხა. ეხა? ია, დაჯდა. ეს 60 დაკეტე? კი, კი. გასაღები მინდა. მანქანაში ატევ. ბიჭო. კეთე ჩემედობას ამ. მოიცა რა მანქანები გვინდა მაინც? ხო ყავს ეგ ჩემ ძმაკაცს, ბიჭო. ხო და რა. მატიტო დიდხარ მონახე. აი აი. ძირითადად ალბათ BMW ჯიპი, ჯიპი მერსედესი გვაწყო? უფრო BMW-ს მოყვარული მიყვარს, მაგრამ მერსედესიც კაია. წავალ გამოვიყვან თუ გინდა. აუ აქ რა ცუდად დავეშვი, ბიჭო აქ რა მინდოდა ამ ლაპარაკში. მგონი ეს ძმა არ უნდა ვიაროთ. აქ ვაფშე აკრძალულია და დაგვიჭერენ ჩემი კაი. სტოლბა, სტოლბა, სტოლბა. კაი უნდა დავეჯახო. აუ არე, აუ არე. აუ არე გადავარჩი. აუ არა. რა უნდა იმიტომ რომ აუ რა რა შეიყონა მთელი. კაი დამელოდე. და და მე გიორგის დაურეკავ და რამელიმე მანქანას გავ. ალო გიო. რა იყო სიმონ ბრა დაჩი ვარ ბიჭო ხო რა არის. ბიჭო რამოდენიმე მანქანას გავიყვანი შენგან. კაი კაი გაიყვანე არ მცალია. აი ვაიმე დედა. ბიჭო მე ფული და დავუცხე ცოტა ვარ. ბიჭო მათ ძმაკაცია რა. და თხოვ მის მე. ხო რა შევამოწმოთ რაღაც მანქანა. ჯერ ფართი გვინდა და ბიჭო არ ვიცი მე ზევით მანაირი ფართი და მე არა ძმა იმ დიმიტრის ვეტყვი და გვაქირავებინებს რა. თვითონ მოგვაქირავებს იმ კაცს. ხო რა. მარჯვინი შენ აქ გადმოგ რა და იმას ვიზამ მე რა ქვია შევალ. და მერსედეს გამოგვ ჯიპს.. აი ძვირს ჯიკლას. ეცა F10 მგონი გასაკეთებელი ყავს იმას და ძრავი არ დგას მგონი F10, მაგრამ წავიდე ერთ ვნახო. დენ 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 ხო ვთქვი, ძრავი არ დგას. მეტეხა. ამ მაშინას გავიყვანო ჯიკლასი, ო რა სიმაღლეა ბიჭო. ჩავიხედოთ ამ ამის ცხოველას, ბიჭო, ბიჭო, ბიჭო. გაგვიჭედა მეგობრებო. ეგ არ გამოსწორდა, ესა, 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 ეს. აუ, ერთი კითხვა მაქვს მეგობრებო. ეხა გასწორდა თუ არა? აი, ეგა გასწორებული წეღან არ იმაშველებდა. ერთი კამერა. ბიჭო, ჯი-კლასი მომყავს. აი, აი, ბიჭო. პროსტა ძალიან დიდია. დაჯე. ე ვერ გამყავს. კარები ჩაგვიკეტა და გვინძრა. რა მოხდა ძმა? აუ ბიჭო. აუ ეს არ უნდა გაიქნა. აი, აბა დავამტკივნოთ. როგორ იქნება გიოს და წავა, ძმაო. ოხ, რა ხელა მონსტრია, ბიჭო. კაი დედა, კაი დედიკო. ეგ არისო. დაჯე ჯიმა. გაიცა, ტოვებს. გაეგდე ძმა. ვეღარ დავეგე ეს ჩემი ვეღარ ვჯდები ხანქან. აა, ეხა? ეცა? აბა ეხა მე წავება ეს თამაში ჩემი ძმა ვეღარ ჯდება მანქანაში რა ვქნათ ე? წადი ტელეპორტაცია რამე გააკეთე მანქანასთან, რა ვიცი. ჩამოვა გავარდე. ჩემ რა? რა გადავება ეს თამაში? მიდი ხო? ანდაც მოდი მეგობრებო, დღეს აქ დავასრულოთ რა, საკმალისია დღეისთვის. და მშვიდობარია. აბა ჰეცა, აბა ხო. შევხვდებით მომავალ ვიდეოში. Adiós.